საღამოს პიკის საათი. საინფორმაციო ანალიტიკური პროგრამა. დავით პაიჭაძესთან ერთად. მოგესალმებით, თქვენს პიკის საათს სტუდიაშია დავით პაიჭაძე, ჩვენი სტუმარია სერგო ჩიხლაძე, მედიცინის დოქტორი, ჯანდაცვის, პოლიტიკისა და მართვის სპეციალისტი. გამარჯობა სერგო, მადლობა რომ მოგზანდით. მადლობა მოწვევისთვის, მოგესალმებით. ჩვენი საუბრის თემაა ის, რაც 1 მაისის შემდეგ მოხდება საქართველოს ჯანდაცვის სისტემაში. 2.40-91-47. დარეკეთ და დაუტოვეთ პიკის საათს თქვენი შეკითხვა, წინადადება ან სურვილი. საზოგადოებრივი რადიო უსმენს და ითვალისწინებს მოქალაქეთა აზრს. 2.40-91-47. ერთად შევქმნათ ჩვენი დღის წესრიგი. პიკის საათი. დავიწყოთ პიკის საათი 2.40-91-92-2.40-92-92 ჩვენი ნომრებია. რადიო 1.G ჩვენი ინტერნეტ მისამართია, აქ პიკის საათს უყურებთ და უსმენთ, როგორც პირდაპირ ეთერში, შეგიძლიათ ჩანაწერსაც და FM 104 ჩვენი სიხშირეა. კიდევ ერთხელ ჩვენი ნომრები 2.40-91-92-2.40-92 ჩვენ ვლაპარაკობთ ჯანდაცვის პოლიტიკის არამოსალოდნელ, არამედ გადაწყვეტილ ცვლილებაზე, რომელიც ძალაში შევა ამ წლის 1 მაისის შემდეგ. ან 1 მაისს რეალურად მომდევნო ორშაბათიდან. რა ცვლილებაა ეს? ეს არის დიფერენცირებული პაკეტი, ანუ ერთმანეთისგან განსხვავებული პაკეტები საყოველთაო ჯანდაცვაში. ნებისმიერი მთავრობა ამა თუ იმ ზომას ყოველთვის ასაბუთებს როგორც საზოგადოების კეთილდღეობისთვის გამიზნულს. მაგრამ როდესაც ჯანდაცვის რეფორმას და ჯანდაცვის რეფორმას, სამედიცინო მომსახურების რეფორმას უпростоრედ იწყებდა ქართული ოცნების ხელისუფლება, ის ასევე მოქალაქეთა კეთილდღეობით ასაბუთებდა საყოველთაო ტოტალურ ჯანდაცვას, მე ვიტყოდი, ანუ ყველა მოქალაქისადმი სახელმწიფოს ერთნაირი მიდგომას, ერთნაირი დაფინანსებას თუ მას დაჭირდებოდა ეს. ახლა შემოდის დიფერენცირებული პაკეტები და სახელმწიფო არწმუნებს მოქალაქეებს, რომ ამით სოციალურად დაუცველები კიდევ უფრო დაცულნი იქნებიან და კიდევ უკეთეს მეტ მომსახურებას მიიღებენ, გულისხმობს სამედიცინო მომსახურებას. ჩვენ გვინდა დღევანდელ გადაცემაში გავარკვიოთ ამ საქმის პროფესიონალის თვალსაზრისით რა არის რეალურად მოსალოდნელი, რა მოდელები შეიძლება მოისინჯოს კიდე ამ მხრივ, შეიძლება მთავრობამ ეს არ გააკეთოს, მაგრამ ჯობია რომ მოქალაქეებს კონდეთ რაღაც კრიტიკული აპარატი პოლიტიკის აღსაქმელად და შეეხოთ მიზეზებსაც, რამ გამოიწვია პოლიტიკის შეცვლა. პოლიტიკის არალმაც იმუშავა დაახლოებით 3 წელიწად-ნახევარი და ახლა ის იცვლება. თითქმის 4 წელი. თითქმის 4, ხო. ნუ გამოცხადა მათ 13-ში ეგრევე არ დანერგება და ამიტომ ხო, მაგიტომ. ნამდვილად სწორედ ზანეთ უკვე ცვლილებები ფაქტიურად გაფორმდა და შევა ძალაში 1 მაისიდან. მივყვეთ თანმიმდევრულად რა იყო, რატომ მოხდა ცვლილებები და რას უნდა ველოდეთ. უპირველეს ყოვლისა თქვენს ახსენეთ და ეს ნამდვილად ასე იყო, მთავრობამ განაცხადა, რომ ჯანდაცვა, სოციალური სფერო არის მისი პრიორიტეტი, იხარჯება უფრო მეტი თანხა და იხარჯებოდა, ვიდრე ვთქვათ, თუნდაც 5, 10 ან 15 წლის წინ. რაც რეალობაში, რა თქმა უნდა, კარგია, როდესაც მთავრობა აცხადებს, რომ ჯანდაცვა მისი პრიორიტეტია, სოციალური სფერო მისი პრიორიტეტია, უნდა მას ჯანდაცვაზე მეტი თანხა დახარჯოს, რაც რა თქმა უნდა მისასალმებელია. უცრავად მაგრამ აქ მეორე მომენტია, რომ მარტო ის არ არის, რომ შენ მეტ ბევრ ფულს ხარჯავ. შედეგი მარტო ბევრი ფულის ხარჯვას არ მოაქვს, ხო? ეს ვიცით, იმიტომ რომ შედეგი ასევე მოაქვს და პირველ რიგში მოაქვს, როგორ იხარჯება ეს თანხა, როგორ ხდება ამის გადანაწილება სხვადასხვა პროგრამებზე, ვინ ახორციელებს ამის, ასე ვთქვათ, მენეჯმენტს და ასე შემდეგ. ამ ხრივ ბოლო 3 წლის განმავლობაში ძალიან ბევრი პრობლემა დაგროვდა, თუნდაც ის რა ვიღოთ, რომ ახლა იმის დრო არ გვაქვს, რომ ყველაფერს მათ ჩაუღრმავთ, მაგრამ თუნდაც ის, რომ ყოველწლიურად 100 მილიონი 25 წუთი გვაქვს. კი, 100 მილიონ ლარზე მეტი გადახარჯვა ხდება მხოლოდ ერთი პროგრამის ფარგლებში, საყოველთაო ჯანდაცვის ფარგლებში. ანუ უკვე შეიძლება ვთქვათ და 3 წელი ამაზე ვამბობთ, რომ პროგრამა არის არახარჯთეფექტური.
იმას კი არ ვამბობთ, რომ რატო ხარჯავს, ან ცუდი პროგრამა, უბრალოდ არა ხარჯდეფექტურია პროგრამა. როდესაც შენ ხარჯავ, შეიძლება მილიარდი დახარჯო, მაგრამ შედეგი კონდეს ისეთივე, როგორც იყო ვთქვათ, აი 10 წლის წინ, როდესაც 100 მილიონი იხარჯებოდა სიტყვაზე. ამიტომ ჩვენ მთავარი პრეტენზია, ხო, ოპონენტების იყო ის, რომ ეს ხარჯები დახარჯულიყო ყაირათიანად, როგორც სიტყვა და ეფექტურად, რომ ეფექტი ყოფილიყო სახეზე, რაც სამწუხაროდ არ იყო ეს წლების განმავლობაში და უფრო მეტიც 2016 წლის ბოლომდე ჯანდაცვის სამინისტრო საერთოდ უარ ყოფდა, რომ რაიმე პრობლემა იყო, რომ ეს არ იყო პრობლემა და მაშინაც კი აი შეგახსენებთ, როდესაც ბატონი კვირიკაშვილი ახალი გაპრემიერებული იყო, მან განაცხადა ერთ-ერთ თავის პირველ გამოსვლაში, რომ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაში ფინანსები გარკვეული პრობლემაა და ამას უნდა გადაიხედოს. ამის შემდგომაც ჩვენ ვისმენდით მინისტრის გამოსვლებს თვეების განმავლობაში, რომ არაფერი არ შეიცვლება პროგრამაში. და აი მიზნობრიობასაც შეეხეთ და რა თქმა უნდა ეს შეიცვალა, ანუ პაკეტებად დაიყო სოციალური ჯგუფების მიხედვით. ამაზეც კი 2016 წლის ბოლოს მინისტრი ამბობდა, რომ ეს ცვლილება არ მოხდებოდა, თუმცა უკვე რამდენიმე თვეში ვხედავთ, რომ ეს ცვლილება მიღებულია. ეხლა თვითონ ამ ცვლილებას შეეხება, რომ ეს პაკეტებად დაიყო, თვითონ მიდგომა პრინციპში სწორია, იმიტომ რომ ჩვენისთანა ქვეყანას ახლა უნივერსალური მოცვა, როდესაც ყველაფერს უფინანსებთ, თქვათ და ნამდვილად უნივერსალური ჯანდაცვა გვაქვს, ახლა ჩვენ კი ვეძახით საყოველთაო ჯანდაცვა, მაგრამ ეს საყოველთაო არ იყო არც მაშინ, არ არის არც ახლა თავის კლასიკური გაგებით. ეს ახლა მაშინ უნდა იყოს სკანდინავიის ქვეყანა, უნდა იყოს შვედეთი, ან უნდა იყოს თქვათ ესეთი განვითარებული ქვეყანა, რომელსაც შეუძლია ამის ყველაფრის დაფინანსება. ესეთი არა ვართ, რა თქმა უნდა. და შესაბამისად, რეალურად უნდა მივუდგეთ მოვლენებს, ხო? აქედან გამომდინარე, ჩვენ ადრეც ვიძახოდით, რომ უნდა ყოფილიყო გარკვეული დიფერენცირებული მიდგომა, არ შეიძლება ადამიანს, რომელსაც 5,000 ლარი აქვს შემოსავალი და 200 ლარი აქვს შემოსავალი, ერთნაირად უფინანსებდა ყველაფერს, ხო? აქ უნდა იყოს გარკვეული გრადაცია. რაშიც პრინციპში ვეთანხმებით ჩვენ და მე პირადად თავრობის გადაწყვეტილებას, რომ ეს ასე უნდა იყოს. უბრალოდ ახლა აქ მოდის მეორე მომენტი მერე. როგორ ხდება ახლა ეს დაყოფა? რის ხარჯზე ხდება? აქ ასევე აი თქვენც ახსენეთ და მეც ვეთანხმები, რომ ყოველი პროგრამა და მთავრობა ყოველთვის ცდილობს რაღაც ხარჯების შეკავებას, ხარჯდეფექტურობას და ესეც გამომდინარე იქიდან, რომ ესეთი პრობლემა იყო და ჯანდაცვის სამინისტროს ყოველწლიურად ვაგლებოდა 100, 120 და მეტი მილიონი და ამის მოპოვება ხდებოდა და გადმოზიდვა, გადმოხატვა სფეროებიდან, სხვა სამინისტროებიდან, ინფრასტრუქტურის და ამ შემდეგ, ან ზოგიერთ შემთხვევაში თვითონ დარგის შიგნით რომელიღაცა ვთქვათ პროგრამიდან ერთიდან მეორეში, რა თქმა უნდა, იქიდან საიდანაც ხდება ამის გადმოხატვა, ეს სფეროს არ ალდება, ხო? ამიტომ ეს არ არის ასე, რომ ეხლა შეიძლება ჩვეულებრივ პაციენტს ან ჩვეულებრივ მოქალაქე ფიქრობს, რომ რა მნიშვნელობა აქვს საიდან დახარჯავს, თავად იყოს აქვს მნიშვნელობა, იმიტომ რომ მე ჩვენ ვიწყებთ ხო წუწუნს, რომ ეს არ არის მოგვარებული, ეს არ არის მოგვარებული, ჯანდაცვის სხვადასხვა სფერო არ არის მოგვარებული, ან საერთოდ სხვა სფერო არ არის მოგვარებული, ანუ ისევ ჩვენ გვაკლდება ეს ყველაფერი. მაგრამ პრობლემა არის ის, რომ როგორ გადაანაწილებ ამას. ახლანდელი ცვლილებით რა ზღებულობთ ჩვენ, რომ ასევე სწორედ ძალიან აბსოლუტურად, რომ მაქსიმალურად დაუცველი ვინც არის, სოციალურად დაუცველები, ვთქვათ, პენსიონერები, შშმპ პირები, აი ეს ადამიანები და ეს გაფართოვდა და დაახლოებით 1,600,000 ადამიანზეა საუბარი, მიიღებენ სერვისებს ისევე, როგორც იღებდნენ ადრე, ანუ ყველა სერვისი სამედიცინო ფაქტიურად ულიმიტოდ მიეწოდებათ და პლუს ამას ემატება ახალი ინიციატივა მთავრობის, რომელიც ჯერ არ შესულა ძალაში, მაგრამ გვირდებიან, რომ ზაფხულიდან ივნისიდან ესეც შევა, რომ მედიკამენტების კომპონენტები ზოგიერთ ამ ჯგუფს, ლაპარაკია პირველ რიგში პენსიონერებზე და სოციალურად დაუცველებზე, 4 ქრონიკულ დაავადებაზე, მათ შორის არტერიული ჰიპერტენზიაზე, რომელიც ყველაზე მეტად არის გავრცელებული ამ 4-დან, დაუფინანსდება. თუმცა მედიკამენტებზე ცოტა მერე ვისაუბროთ, ეს უფრო ახალი ინიციატივაა და აქაც გარკვეული კითხვის ნიშნები არსებობს. მაგრამ შეხედეთ, არის ამის შემდგომ მოდის ასევე გავიგეთ, რომ ყველაზე მაღალანაზღაურებადი ადამიანები, ხო, რომელსაც 40,000 და მეტი აქვს, წლიური შემოსავალი ადამიანზე ლარებში ვითვლით, ანუ ეს საქართველოს რეალობიდან გამომდინარე, იმიტომ რომ ხელზე აღებული ხა თავკითხვას თუ გავითვალისწინებთ, გამოდის, რომ ეს არის ადამიანი, რომელსაც თვეში აქვს დაახლოებით 2400-2500 ლარი ხელზე ასაღები, რომელიც ახლა თუ გავითვალისწინებთ, რომ შეიძლება 5 სულიანი ან 4 სულიანი ოჯახი ყავს შესანახი, სულაც არ იყოს, მაგრამ ნუ გავიგეთ, რეალობა არის, რომ რაღაცნაირად უნდა მოხდეს ამ
იმის თქვა დიფერენცირება. და ამ ადამიანებს უთხრეს რომ თქვენ არ იქნებით თქვა ჩართული, შეგიძლიათ იყიდოთ თქვენ თვითონ დაზღვევა. ამაშიც პრინციპის დონეზე მეც პირადად ვეთანხმები, იმიტომ რომ ადამიანს რომელსაც აქვს რაღაცა ზემოთ შემოსავალი, შეუძლია თქვა 100 ლარი გადაიხადოს და ოჯახისთვის იყიდოს, ან უფრო ცოტა თქვა 30-15 ლარი და ინდივიდუალური პაკეტი იყიდოს, რაც ასევე გაწვდომადია მისთვის. მაგრამ ყველაზე დაზარალებული ახლანდელი მდგომარეობით აღმოჩნდა ეგრეთ წოდებული შუალედური ფენა, რომელსაც 1000 ლარი და მეტი აქვს, მაგრამ ნაკლები ვიდრე ჩვენ ვახსენეთ, აი ეს 2400 ლარი და ასევე 1000 ლარს ქვემოთ ოღონდ არარეგულარული შემოსავალი, თქვა არც სოციალურად დაუცველია, არც პენსიონერია, არც თქვა შემოგვიყვირია, სტაბილური არ აქვს და აქვს ხან 600 ლარი, ხან 700, ხან 900, 1000 ლარამდე შემოსავალი. აი ეს ჯგუფები და რომელიც დაახლოებით ეს რამდენია? ეს არის დაახლოებით ერთ ჯგუფშია 330,000 თუ არ ვცდები, 300,000-ზე მეტი მოდი ასე ვთქვა. და მეორეში დაახლოებით მილიონამდე ადამიანია გაერთიანებული ამ ჯგუფში. კი, საკმაოდ დიდი ჯგუფია, რომლებსაც მნიშვნელოვნად გაუარესდება საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამით სარგებლობის ბენეფიტები, ასე ვთქვათ, იმასთან შედარებით, ვიდრე ეს იყო თქვათ პირველ ივლისამდე. ერთი კითხვა მიჩნდება ახლა. თუ ადამიანს აქვს რა შემოსავალი თქვენ თქვით ის, მაგრამ სამედიცინო მომსახურება ჭირდება მის შვილს. აი მან როგორ არის საქმე? იმ ადამიანს ეთულება სამედიცინო მომსახურება თუ ბავშვს? არა, ინდივიდზე რაც კარგად არის და აი ამ მაშინ ნამდვილად მივესალმებ, ინდივიდზია საუბარი. ანუ ინდივიდი შეიძლება ვთქვათ აი მამას ან ხო, არასრულწლოვანი ბავშვი შეიძლება არავითარი შემოსავალი არ ქონდეს. არასრულწლოვანი ბავშვები 18 წლამდე ასევე შედიან აი იმ ჯგუფში, რომელიც ჩვენ თქვით, რომლებიც არიან ვთქვათ დაზღვეულები და ასე შემდგომ. კი ბატონო, ბავშვები 6 წლის ჩათვლით აბსოლუტურად სულად 6-დან 18 წლამდე ასევე ხდებიან ამ შუალედურ ჯგუფში. ანუ ინდივიდებზეა გადანაწილებული, აი უბრალოდ რო ახსნა მაყურებლისთვის, ვთქვათ, თუ მამას აქვს ხელფასი 3000 ლარი, ეს არ ნიშნავს, რომ მთელ მის ოჯახს ეს შეეხება, ხომ? ეს არის მასზე პიროვნულად, მაგრამ თუ მას ყავს, ვთქვათ, შემოგვიყვირიშვილი ან ვთქვათ, პენსიონერი და ასე შემდეგ, ანუ ის პენსიონერისთან მიდგომა არის, როგორც ვთქვათ, პენსიონერისადმი და არა იმისადმი, როგორც ვთქვათ, რომ აი შენ შვილს აქვს 3000 ლარი და მოდი იმან მოგხედოს. არა, ინდივიდუალური მიდგომა არის. და რაზე შევჩერდით, რომ აი ეს შუალედური ფენა არ აღმოჩნდა ყველაზე მეტად დაზარალებული, იმიტომ რომ, გასაგებიც არის, ხო? მთავრობას უნდა ამის შეზღუდვა და რაღაცაში უნდა შეზღუდოს, ხო? ამბობს, რომ 1,600,000 ადამიანს დაუტოვებს რა სერვისებიც ხონდა და პირიქით უფრო გაუფართოვებს, ვთქვათ, ჩახსნის იმ მაღალშემოსავლიანებს, მაგრამ აქვე მინდა აღვნიშნო, რომ ეს მაღალშემოსავლიანი უფრო აი გააპიარებული თემაა და პოპულისტური, იმიტომ რომ 0.8%-ია მთელი მოსახლეობის, რომელთა ვთქვათ, გადმოთამაშება, ანუ თანხობრივად ძალიან დიდ, ასე ვთქვათ, შედეგს არ იძლევა. ხო, ახლა მოგეხსენებათ, ხო, რამდენიმე 10,000 ადამიანზეა საუბარი, ხო, 14,000 ადამიანზე თუ არ ვცდები, რომლებიც არიან აი ეს მაღალშემოსავლიანები. ანუ მათზე მოკლებული ვთქვათ და დაზოგილი თანხა იმდენი არ არის, რომ ეს დარჩენილ 3 მილიონ ადამიანს ეყოს, ხო? ეს უფრო აი პიარის თემაა, რომ აი მე მდიდარს აღარ დავაფინანსო, თუმცა პრინციპულად კი ბატონო ვეთანხმებით ამას. მაგრამ ხო, და ეს კარგად ხდება უბრალოდ ყურს. თუმცა პრინციპში კი ბატონო, მაღალი გაქვს შემოსავალი, სახელმწიფო ნაკლებად გეხმარება, ცოტა დაბალი გაქვს, მეტად გეხმარება, მაგრამ შეხედეთ ამ შუალედურ ჯგუფში რა ხდება ახლა. შუალედურ ჯგუფს უთხრეს იმაში ვინც ყველაზე მეტად დარტყმის ქვეშ ექცევა. კი, აი რომელიც თვით 1000-ზე ზემოთ, მაგრამ 2500 ნაკლები და არასტაბილური 1000 და ნაკლები. ამათ უთხრეს, რომ ერთ ჯგუფს უთხრეს, რომ 500 ლარამდე არ დაგეხმარები, ანუ ამბულატორიული იქნება ეს თუ თქვა გასინჯვა თუ რაღაცა და სახელმწიფო ჩაერთვება 500, ანუ 500 ლარამდე შენ თუ დახარჯავ, შენ დახარჯავ შენი ჯიბი. კლient. მეორე ჯგუფს უთხრეს, რომ 1000 ლარამდე შენ თუ დახარჯავ, ანუ ცოტა უფრო მაღალი 1000 და მეტი რომ 1000 ლარამდე თქვა დახარჯავ შენ თვითონ, მე მოგეხმარები მე. და შეხედეთ როგორ ვიდრე გაგზავთ, როგორ უთვლიან შემოსავალს? ეს ბაზის მიხედვით რაც არის, კი, ფინანსთა სამინისტროს მიერ მოწოდებული, თუმცა აქაც არის პრობლემები. ხა ის არარეგულარული შემოსავალი ზუსტად დათვლილი როგორ არის, რანაირად აქ მე პირადად მაქვს კითხვები, მაგრამ კარგი. მაგალითად ტაქსის ბრძოლის სახში ვერ დაუთვალო ყველაფერი ზუსტად. კი ბატონო, შესაძლებელია იგივე ტაქსის ბრძოლა, რომელიც შეიძლება იყოს, რა ქვია, სოციალურად დაუცველი ბაზაშიც კი და ამ დროს ტაქსაობდეს და ეს არ იყოს, თქვა, აღრიცხული არსად ეს შემოსავალი. ან ნებისმიერ, თქვა, სოციალურად უცველი სოფელში რაღაცა თქვა ყველს ყიდდეს ბაზარში და არ იყოს ხო ან მსგავსი შემთხვევები მაგრამ კარგით ამას დავთქვათ ავიღოთ მოცემულობა რაც არის და შეხედეთ აქ კეთდება ყველაზე დიდი ეკონომია ასე ვთქვათ სახელმწიფოს იმიტომ რომ
ჩვენ ყველას უფრო მეტად 500 ლარს რო ახარჯვენებს 500 ლარს ან 1000 ლარს ხო და იმის მერე რომ ჩაერთო იმიტომ რომ აი ესეთი ამბულატორიული სერვისები აი მივედი გავესინჯებ თქვა იქ სისხლის ანალიზი დამინიშნებს თქვა ულტრაბგერითი გამოკვლევა და ეს ხო მარტივი სერვისები ძირითადად მოსახლეობა ჩვენ ესეთი სერვისები გვჭირდება ხო მე ხა ოპერაციას ყოველ დღე და ყოველ წელს ხო ყოველი მეორე და ყოველი მესამე ცხოვრებაში ერთი გაიგებთ ხო შეიძლება ნუ ძალიან ცოტა ამიტომ ძირითადი სერვისები აი ამ ფენისთვის ხო აი ამ დაახლოებით მილიონი ადამიანის მოდის ზუსტად ესეთ სერვისებზე და ამის შეზღუდვა მოხდა ზუსტად და აქ მოხდა დაზოგვა რაც ხშირად არ ხმაურდება და ანუ ადამიანები ხშირად ვერ ერკვევიან 500 ლარი ან 1000 ლარი რომელსაც თქვენ ახსენებთ ივარაუდება რომ ეს არის ერთ ჯერზე დასახარჯი ფული ხო არა ერთ ჯერზე არა ეს არის საერთოდ წლიური ლიმიტი ასე ვთქვათ მასეა ხო მე კიდევ ვფიქრე რომ ეს არის ერთ ჯერზე ხო არა მაშინ კიდევ არა ხო მაგრამ ნუ ეს არის ხო ხა იგივე ძირითადი ჩვენი დანახარჯი ზუსტად ამაზე მოდის ესეთ სერვისებზე და არა ხა ოპერაციას კიდევ ვიმეორე ყოველი მეორე თუ თქვა ჩვენ დადიხარ სტაბილურად ექიმთან ნუ თქვა ამბულატორიულ შემოწმებას დადიხარ სხვა თუ არაფერი და დაგიგროვდა თუ გადააჭარბე ამასობაში და აი მერე უკვე შემოდის კი ბატონო მერე უკვე შემოდის გარკვეული თანაფარდობით ოღონდ ეს დანახარჯი თქვა აი 5 თვის მანძილზე გაწეული შენ უნდა აჩვენო თუ კლინიკა აჩვენებს სახელმწიფოს თუ აი არ ვიცი ახლა ამას დეტალებს ვერ პაციენტია ვალდებული სახელმწიფოს ხო ალბათ პაციენტმაც უნდა შეინახოს ახლა ამის დეტალები ყოველ შემთხვევაში ამის განხილვა და საჯარო განხილვა არ ყოფილა მაგრამ მე იმეც ვიტოვებ რომ სამინისტროს აქვს ბერკეტები და მოფიქრებული ეს ამის დაანგარიშება როგორ მოხდება თუმცა იგივეს გეტყვით ახლა როცა წამლების კომპონენტზეა საუბარი და ამბობენ რომ ერთ თვეში თქვა წამლების კომპონენტსაც დავამატებთ ამ შემთხვევაში ახლა ყოველ შემთხვევაში აი თვენახევარი იყო დარჩენილი და ჯერ კიდევ წინა კვირაში ძალიან ბევრი ადამიანი მათ შორის პენსიონერი ამბობდა რომ აი მე ვის მივაწვდინო ხმა რომ აი ხომ უნდა ვიღაცამ შემიყვანოს იმ სიაში რომ მე ეს წამალი თუ იქნება რომ მომცეს ხო ანუ ეს ჯერ კიდევ არ იყო აღრიცხული ამიტომ მე იმეც ვიტოვებ რომ ჯანდაცვის სამინისტროს აქვს ამის უნარი და შესაძლებლობა რომ ეს ყველაფერი კარგად აღრიცხოს და არ იყოს თქვა აღრევა იგივე ბაზებში და ასე შემდეგ იმიტომ რომ იგივე მეორე მომენტი შეგახსენებთ 2013 წლიდან აი თითქმის 4 წელი გავიდა და ძლივს ჩართეს პირველი მარტიდან ადამიანები ვისაც ადრე დაკარგეს თქვა კერძო დაზღვევა და არაფრით 3 წელიწადზე მე თითქმის 4 წელიწადი ვერ ერთვებოდნენ საყოველთაო ჯანდაცვაში და ამაზე ამბობდნენ რომ ეს იყო რამდენიმე 1000 კაცი და ბოლოს აღმოჩნდა რომ თითქმის 100,000 კაცი ყოფილა ესეთი და ეს კარგაბლომატია და ეს ადამიანები ნუ აი 3 წლის განმავლობაში სვამდნენ ამ პრობლემას კითხავს და ვერაფრით ვერ მოხერხდა და აი თითქმის 4 წლის თავზე ძლივს დააბრუნეს საყოველთაო ჯანდაცვის სისტემაში ანუ ბაზების პრობლემა იყო არის და ნუ შესაბამისად ეს აუცილებლად უნდა გასწორდეს იმიტომ რომ იგივე შემთხვევებში ხო იმიტომ რომ ახლა არასტაბილურია ჩვენი ეკონომიკური მდგომარეობა ყველა ადამიანის მთლიანად ქვეყნის და იმიტომ რომ დღეს შეიძლება მოვხვდი ამ ჯგუფში არ მიფინანსებ შენ არაფერს მაგრამ ერთ თვეში მე ერთი ჯგუფიდან გადმოვინაცვლე მეორე ჯგუფში ხო ან სამსახური დავკარგე ან შემოსავალი შემიმცირდა ან რაღაცა ხო გადმოვედი ვთქვათ მეორე ჯგუფში ან რამდენად სწრაფად მოხდება ჩემი ვთქვათ ჩართვა ან დავკარგე კერძო დაზღვევა იმიტომ რომ დავკარგე სამსახური ხო რამდენად სწრაფად მოხდება ჩემი ჩართვა დაბრუნება ან ჩართვა საყოველთაო ჯანდაცვის ასე ვთქვათ პროგრამაში ანუ აი ეს საკითხები არის რა თქმა უნდა ასე ვთქვათ გასათვალისწინებელი და მეუბრუნდები რამე იმას რომ აი ეს აი იმ ნაწილში რომელზეც ჩვენ საუბრობდით რა თქმა უნდა მდგომარეობა ამ ადამიანებს გაუარესდებათ ხო ვიღაცას მეტად ვიღაცას ნაკლებად სერგო ერთი რამ არის საინტერესო თუ არის მიახლოებით მაინც ცნობილი თუ ნაკლებია ეს საკითხი აი ეს ფენა რომელზეც ახლა ჩვენ ლაპარაკობთ ანუ 1 მაისის მერე ყველაზე მეტად პოტენციურად დაზარალებული ჯგუფი თუ პლასტი ის როგორ მოიხმარდა ჯანდაცვას ვიცით ჯანდაცვას ესე ჯგუფების მიხედვით სტატისტიკა ჩემთვის უცნობია და ყოველ შემთხვევაში მოძიებაც ვცადე სხვადასხვა ვთქვათ კვლევების ფარგლებში მაგრამ არ იყო სხვადასხვა ეგ კიდევ ერთი პრობლემაა რომ სტატისტიკას მხრივ ძალიან მოვიკოჭლებთ იმიტომ რომ მაგალითად რომ მინდოდეს შემოწმება ვთქვათ ვინ რამდენი სერვისით ისარგებლა როგორ ამის ხელმისაწვდომობა არ არის და იგივე ხა მაგალითად 2016 წელშიც ჩატარდა რამდენიმე კვლევა მათ შორის ერთი იყო World Fair Foundation-ის კვლევა ევროკავშირის დაფინანსებით რომელიც ზუსტად
აი ეს რაღაცებს სწავლობდა რომ საყოველთაო ჯანდაცვის ფარგლებში და იქ მათ კვლევაშიც უწერიათ და ამის პრეზენტაციაც იყო რომ ვერ მოიძიეს შესაბამისი სტატისტიკა და იმ შემთხვევაშიც კი როდესაც მიმართეს სამინისტროს რომ რაღაცა მონაცემები მოეცათ მიეცათ მათ სამინისტროსგანაც ვერ მიიღეს ეს მონაცემები იმიტომ რომ ეს ხო ანუ ეს ძალიან ცუდია სხვა შორის ახლა ვიღაცას შეიძლება არ იყოს ჩახედული რომ კაი რა მოხდა არიცი მაგრამ თუ ჩვენ შემდგომ პროგრამას გეგმავთ ხო და უნდა დაიგეგმოს რაღაცაზე დაფუძნებით უნდა დაიგეგმოს ხო ეს უნდა იყოს სტატისტიკური მონაცემები კვლევების მონაცემები ხო და ასე შემდეგ და თუ ეს არ იქნება გათვალისწინებული ყოველთვის იქნება ესეთი დაგეგმა რომ როგორ ხდებოდა იმას მე ხო ამას მოვაკლოთ და როგორ ხდებოდა აი თუნდაც აი ძალიან სასაცილოა როგორ ხდებოდა 2015 წლის საყოველთაო ჯანდაცვის ბიუჯეტის შედგენა 2016 წლის რამდენიც დააკლებოდა წინა წელს თქვა დააკლა 70 მილიონი იმდენი იყო მომავალ წელს ბიუჯეტი დააკლა 100 მილიონი 2016 წელს 570 მილიონი იყო თქვას აი ანუ 660 გვეყოფა მოდი იყოს 660 ეს არ ხდება ხო პროგრამის როგორც წესი არ ყოფნა როგორც წესი არ ყოფნის იმიტომ რომ შენ მიზეს არ ებრძვი ხო შენ ცდილობ რომ აი ჯერ რაღაცას აკეთებ და მე ფიქრობ როგორ მოარგო ამას ყველაფერად და პირიქით უნდა იყოს ჯერ რაღაც უნდა დაგეგმო და შემდგომ გააკეთო იმიტომ რომ კიდევ მეორე მილიარდიც რო ჩაასხა ერთ პროგრამაში ჩადო ამ პროგრამაში ხომ თუ ის კარგად დაგეგმილი არ არის კარგად ადმინისტრირებული არ არის ყოველთვის გექნება გარღვევა აი ახლა კიდევ მინდა ორი სიტყვა არ დაგავიწყდა თողო მსმენელი შეიძლება გამარჯობა გისმენთ გამარჯობა შეკითხვა მაქვს თუ შეიძლება სოციალური სააგენტოს მიერ ჩემი ქულა შეფასებული იყო 100,000-ით და შემდეგში შარშანაც ვღებულობდი ვაუჩერს ელექტროენერგიაზე და შემდეგ შვილი რადგან მუშაობდა შემიწყვეტეს და სააგენტოდან მისცეს რომ რადგან თქვენი შვილი მუშაობს 800 ლარი აქვს ხელფასი ამიტომ არ გექნებათო ეს შეღავათი და ჩემ შულს დედა და მამა ყავს პენსიონერი სარჩენი და მაინტერესებს ახლა წამლებზე შეღავათი ხომ და მეკუთვნოდეს რადგან ვაუჩერზე შემიწყვეტეს ალბათ არც წამლებს არ მომცემენ და ეს მაინტერესებს რამდენად სამართლიანია მოქმედება რაიონული სოციალური სააგენტოსთვის. კაპიტან ერთ წუთს არ წახვიდეთ, მინდა დავაზუსტო. თქვენ ბრძანებთო, თქვენ პენსიონერი ხართ, მაგრამ რა კიღა თქვენ შულს 800 ლარიანი ხელფასი აქვს, თქვენ გეუბნებიან ნუარს მომსახურებაზე? დიახ, მე რადგან თქვენი შვილი მუშაობს, ამიტომ ჩვენ ვაუჩერს ვეღარ მოგცემთ ელექტროენერგიაზე და ეს მაინტერესებს. ელექტროენერგიაზე ვლაპარაკობთ. ჩვენ ჯანდაცვაზე ვლაპარაკობთ. ხო არა და ქალბატონს აინტერესებს რომ ანუ ჯანდაცვაზეც ეგრე ხომ არ გავრცელდება ეს პრინციპი ჯანდაცვაზე. კი, მივხვდი რაც ქალბატონმა ბრძანა, ну ეს ერთი ის არის რომ ეხა რა ვიცი ზოგჯერ დედა ოჯახის წევრია და ზოგჯერ არ არის ეს ცოტა გასარკვევია ალბათ ხო მაგრამ ხო ხუმრობა იქით იყოს და ქალბატონმა რაც ბრძანა ჯერ ესეთ ქალბატონი როგორც მივხვდი არის პენსიონერი 100,000 ქულა ქონდა და რამდენადაც მე ვიცი და გაჟღერდა იგივე წამლებზე ქონდა მას აქცენტი წამლების კომპონენტზე ითქვა რომ 100,000 ქულამდე მქონე ანუ 100,000 ქულას მქონე და ეს ქალბატონი შედის და ასევე როგორც პენსიონერი ეს ქალბატონი შედის ამ ჯგუფში ამ საყოველთაო ჯანდაცვის სერვისებით ფაქტიურად ულიმიტოდ ისარგებლებს და წამლების კომპონენტი როდესაც დაემატება და თუ დაემატება და რამდენად ეფექტურად ეს სხვა საკითხია ყოველ შემთხვევაში გაცხადების დონეზე ეს წამლების კომპონენტშიც შეღავათშიც უნდა მოხდეს ეს ქალბატონი თუ რამე აი ამ ქრონიკული დაავადებების წამლებს მოიხმარს როგორც არის არტერიული ჰიპერტონია ბრონქული ასთმა ბრონქოობსტრუქციული სინდრომი და დიაბეტის გარკვეული ტიპები ხო აი ეს 4 დაავადება მსმენელები ყავს კი გამარჯობა ალო დიახ გისმენთ მე ვარ დიახ დავით გამარჯობა და გამარჯობა ჩვენს სტუმარს გამარჯობა მაინტერესებს რა დათო ეხლა მე არაფერი არ მიმირია თუმცა მე დამაყაჩაღეს ჯაბაზრუზა ხეიბარი გამხადეს ძალიან ცუდად ვარ მაგრამ რა მაინტერესებს ანალგიის მომცემენ თუ აი იმ ძვირ პაციენტ წამლებს რომელსაც ხან ვყიდულობ და ხან ვერ ვყიდულობ წამლები როგორ გაიცემა საჭიროების დამიხედვით თუ ერთნაირად არის ეს უბრალოდ წამლები მომდენო მსმენელი გამარჯობა გამარჯობათ დიახ მარტო ხელა პენსიონერს მეორე ჯგუფის ინვალიდს თუ აკუთვნს რამე ვაუჩერი შეღავათე ელექტროენერგიაზე
ხო, მაგრამ ჩვენ არ ვლაპარაკობთ ელექტროენერგიაზე, ჩვენთან ჯანდაცვის პროფესიონალები ბატონო მე არა, ეს იყო მსმენელის კითხვის გამო, მან ელექტროენერგიასთან მოკეთ მისი მიმართება შეადარა ჯანდაცვას და მხოლოდ ამიტომ, თორე ჩვენ ვლაპარაკობთ ჯანდაცვაზე. მე შეიძლება ვწთები და ბოდის ვუხდი ბატონ სერგოს, მაგრამ არ ამგონია მას კონდეს ზუსტი და ესეთი უტყუარი პასუხი ამ საკითხზე. ხო, ეხა ელექტროენერგიაზე ნამდვილად უკაცრავად, მაგრამ ჯანდაცვა არის განსაკუთრებით თემა. ჯანდაცვაზე კი ბატონო პირველ მსმენელს დაუბრუნდეთ, მანი კითხა წამლებზე, რა სახის წამლები კიდევ ვიმეორებ ეს რაც გაცხადდა, ჯერ არ არის მიღებული კონკრეტული დადგენილება, აი როგორც ვიცით, რომ 1 მაისიდან რაღაცა იქნება, საუბარია ზაფხულიდან, რაც გაჟღერდა, უნდა იყოს, ეს არის 4 ქრონიკულ დაავადებაზე. აქ არ არის საუბარი ანალგინზე, ტკივილგამაყუჩებაზე, 4 ქრონიკულ დაავადებაზეა, რომელიც ყველაზე მეტად კიდევ ერთხელ ჩამოვთვლით, ეს არის ჰიპერტონული დაავადება, ანუ წნევა, რასაც ეძახიან ესეთ მარტივენაზე. ეს არის ბრონქული ასთმა, ბრონქოობსტრუქციული დაავადებები და ეს არის მეოთხე დიაბეტის გარკვეული ტიპები, არაშა, უბრალოდ არაინსულინ დამოკიდებული, ესე ვთქვათ. შესაბამისად, მხოლოდ ამ ჯგუფის პრეპარატებზე იქნება ლაპარაკი ამ ჯგუფის პრეპარატებზე და გავაგრძელებ არემ ეს სიახლეა თუ აქამდეც ასე იყო? არა, ეს არის სიახლე, რომელიც აი სულ რაღაც ერთი თვე ნახევარია გაჟღერდა და ამაზე დისკუსიებიც ჰქონდა და დებატებიც, რომ ანუ ეს როგორ მოხდება რანაირად, თქვათ, რაზე დაფუძნებით ამბობთ, თქვათ და იგივე თქვენი კითხვა იყო თუ მსმენელის კითხვა, რომ ანუ ვინ დაიან თქვენ კითხეთ ხო, ვინ დაიანგარიშა და როგორ დაანგარიშობენ ამ ყველაფერს. თუ არის მეთქი თუ არის, ну სამწუხაროდ არ არის და ზუსტად აქ არის პრობლემა, იმიტომ რომ აი ამ წამლების თემას გავაგრძელებ, მინდოდა ისედაც მე თქვა, რომ ლაპარაკი არის დაახლოებით 600,000 ადამიანზე, ეს არის სოციალურად დაუცველები და პენსიონერები, რომელთაც თქვათ დაჭირდეთ შეიძლება ეს წამლები და ლაპარაკი არის 5 მილიონ ლარზე მხოლოდ წლის ბოლომდე, 2017 წლის ბოლომდე. ანუ ეს რო გადავიანგარიშოთ და ლაპარაკი არის რომ აი თქვენს რომ ივნისიდან უნდა დაიწყოს ეს ასე ვთქვათ კომპონენტი. ანუ რო გადავიანგარიშოთ ეს თვეებზე, ადამიანებზე, ვისაც ეს დაჭირდება, გამოდის თვეში დაახლოებით 2.5 ლარის ოდენობის წამლები. ну მე ხა ძალიან მეჭვება 2.5 ლარის ოდენობის, ხა როგორი ტენდერიც არ უნდა გამოცხადეს, როგორი ვთქვათ ჯენერიული წამლებიც არ უნდა შემოვიდეს, ხო? ну ხა 2.5 ლარად ადამიანზე, არ ვიცი, ხა არიან ადამიანები, ვინც ხო, სვამენ წნევის წამლებს, ჰიპერტონულ ზოგი 2 წამალს სვამ, ზოგი სხვადასხვა დოზირებით, ზოგს ჰიპერტონულთან ერთად სხვა ქრონიკული დაავადებაც აქვს. ну ხა 2 ლარით ეს დაანგარიშება ძალიან რთული იქნება და მე ჩემში პირადად ძალიან დიდ ეჭვს იწვევს, რომ რა წამლები იქნება შემოტანილი, როგორ იქნება, ან საერთოდ რამდენად ეს გამართული იქნება აი ამ კომპონენტის დამატება 7 თვეზე 5 მილიონ ლარად 600,000 ადამიანზე, ხო? მით უმეტეს როდესაც ამბობენ რომ აი ივნისში დაიწყება, მაშინ ტენდერიც უნდა იყოს ხო ჩატარებული, ერთი თვეა დარჩენილი, არც ტენდერია ჩატარებული, არც შემოტანი ვიცით, არც წამლის ხარისხი ვიცით, არც თქვათ ის ვიცით. ერთ პირთან ხელშეკრულების გაფორმება და შემოიტანოს. კი ბატონო, ხო ეგეც შეიძლება, თუმცა იგივე ხა ჯანდაცვის კომიტეტშიც განცხადდეს და სამინისტროს წარმომადგენლებს, რომ ეს იქნება ღია ტენდერი, ძალიან გამჭირვალე, სადაც სხვა ადამიანები მიიღება, ანუ სხვა მოთამაშეები მიიღებენ მონაწილეობას, ანუ ეს არ იქნება, ანუ მიგვანიშნეს, თქვათ ისეთივე ბრჭყალებში, თქვათ, აწყვეტილება, როგორც თუნდაც ჰუმანიტი ჯორჯიასთან მიმართებაში იყო თავის დროზე მიღებული და თქვათ შემოიყვანეს ეს გადაუხადეს ფული და ნუ დაიკარგა ხო ეს კომპანია, ფულიც დაიკარგა და კიდევ აღმოჩნდა, რომ თურმე ამ კომპანიას 5 მილიონი დოლარის უვარგის წამლები შემოუტანია ვადაგასული ან ლიცენზიის დარღვევით და ეხა სერვიეც კი უჩივის ჰუმანიტი ჯორჯიას. კონტრაქტი როცა დაიდო ჟურნალისტი ვლადიმერ ივანიძე ჩაუჯდა ჟურნალისტურ გამოძიებას და ძალიან მალევე მან დადო წაკითხული მაქვს ეგ გამოძიება,
მან დადო კვალიფიციური სტატია, სადაც ღიად იყო ნათქვამი, რომ ეს კომპანია არის თაღლითი, რაოდენს არც გამკეთებელი არ არის. თვიმანთ ჯორჯიას გულისხმობ. ხო, არა, ძალიან ესეთი თემა იყო, იმიტომ რომ ყველას ყველაფერი შერჩა მაგ ისტორიიდან. კი, ყველას ყველაფერი შერჩა და პირიქით საპარტნიორო ფონდმა, რომელიც $9 მილიონი აზარალა ფაქტიურად სახელმწიფოს და ეხა იძახის, რომ დაგვიბრუნებს ჩვენ ის ფულსო, ისეთი კონტრაქტი გვაქვს, როგორ დაუბრუნებს, როდესაც ოფისი აღარ არსებობს და საკუთარი თანამშრომლებიც კი ბოდიშ ჟარგონისთვის გადაყარა და ბოლო ნახევარწლის ხელფასი აღარ გადაუხადა. პლუს უჩივის სერვიე, რომელიც ლიცენზიის დარღვევით შემოიტანა მედიკამენტები, შემოიტანა ასევე $1.5 მილიონ ბადაგასული მედიკამენტები, რომელსაც რამდენიმე კვირაში ვადაგადიოდა. თავიდანვე აფერა იყო როგორც ჩანს, ხო. და ეხლა აი ამ საპარტნიორო ფონდის თავმჯდომარეს ბატონ საგანელიძეს ყველაფერი ამისთვის $33,000 უხდით ბიუჯეტიდან კარგი მუშაობისთვის. ბიუჯეტი უხდის მე 33,000. რა თქმა უნდა, ჩვეულებრივი სახელმწიფო ფულია, რა თქმა უნდა. ხო, არა, რა თქმა უნდა, ეხლა ეს რო იყოს კერძო ფული, თუ გინდა 330,000 გადაუხადოს კერძო კომპანიამ, ეს ბიუჯეტის ფულზე საუბარი. ანუ გავაგრძელოთ წამლების თემა, ანუ ლაპარაკი არის, რომ ანუ თუ კიდევ ვიმეორებ მსმენელისადმი, რომ ის მოხდება ამ ჯგუფში, უბრალოდ პრობლემა არის, რამდენად გამართულად იმუშავებს ეს, რამდენად ხარისხიანი მედიკამენტები შემოვა, რამდენად ეფექტური იქნება და რამდენად ის თანხა რაც დასახელდა, ხო? ჯერ სხვაშორ $3.5 მილიონი დაასახელეს ერთ-ერთ გადაცემაში, როცა პირველად გაჟღერდა მაშინ კომიტეტის თავმჯდომარემ, შემდეგ $5 მილიონზე ავიდნენ. თუმცა იგივე ეს $5 მილიონი 7 თვის განმავლობაში 600,000 ადამიანზე გადაანგარიშებული, იმიტომ რომ ეხლა თან ისიც ვთქვათ, მოდით უბრალო ენაზე რო ვთქვათ, ხომ? ყველა მწარმოებლის მედიკამენტი შეიძლება ფორმულა 1 იყოს, ხო? რაღაც ჯენერიული წამლის, ბრენდული წამლის, ხო? სხვა იგივე ბრენდული წამლის სხვადასხვა ფასი იყოს სხვადასხვა, მაგრამ ადამიანზე მორგებაც ხო არის, არა? ვიღაცა შეიძლება ერთი მოუხდეს, ვიღაცას მეორე. ხა ის იმ ჩამონათვალში რაც იქნება, შეიძლება ადამიანს, ანუ ის ფორმულა კი იყოს, მე რასაც ვიღებდე, მაგრამ ის წამად არ მიხდებოდეს მე, ხომ? ანუ ეს გასათვალისწინებელი. ამიტომ პრობლემები რასაკვირველია იქნება. თუმცა ის რომ მთავრობა ფიქრობს, რომ აი ეს მედიკამენტის კომპონენტი შემოვიდეს და 3 წლის თუ 4 წლის თავზე ამას აცხადებს, კი ბატონო, მისასალმებელია, მაგრამ რამდენად ეს რეალურთან ახლოა, რამდენად ხო არ არის ეს კვლავ ის პოპულიზმის და ციფრები და ვადები ცოტა ბილათ რო თქვა ეჭვს ბადებს ამაში და თუნდაც უბრალოდ ავიღოთ ახლა 100 და 120 მილიონი გადახარჯვა რო გაქვს და დეფიციტი თუ 5 მილიონად შენ ამას აგვარებს წამლების თემას 4 წელი რასაკეთებ, ხო? მოდი აქედან დავიწყოთ. თუ ეს ასეთი ადვილი მოსაგვარებელია, როდესაც ჯანდაცვის სამინისტროს ბიუჯეტი არის 3 მილიარდ მეტი, ხო? ასე რომ ერთი კითხვები ჩდება ასე რბილად რო. ერთ კითხვას მეც დავამატებ, თორემ ეს ამის პასუხი იქნება, ასე წმინდა ჰიპოთეტური ის პოლიტიკად არ ვიცი იქცევა თუ არა ოდესმე. საქმე ეხება თქვენს პირად თვალსაზრისით, პირად ხედვას იმისა, ერთი მხრივ ეგრეთებული ობიექტური მოცემულობას რო გაუსწოროთ თვალი, ანუ საქართველოს ეკონომიკის ვითარებას და საერთო ბიუჯეტის შესაძლებლობებს და მეორე მხრივ მოცა ლავირების მოქცეობის გონივრული დაგეგმვის გულწრფელ ჯანდაცვის პოლიტიკას ამ შემთხვევაში უნარს მთავრობაში. მთავრობა ავიღოთ იდეალური მთავრობა და არა მაინც რომელიმე კონკრეტული. თქვენ გარკვეული სულები, გარკვეული ხედვები აი ამ დღეს არსებულ და 1 მაისთან ასამოქმედებელ რეფორმირებულ პოლიტიკაში მოიწონეთ, როგორც ხვდები, ანუ რაღაცა მიგაჩნიათ, რომ სწორი არის, ხო? აი მაგათ სოციალურად დაუცველებზე გამიზნული პოლიტიკა სწორია. ხოლო აი ეგრეთწოდებულ შუარგოლის მიმართ, რაც მათელის ამას ეკიდებით კრიტიკულად. რა შეიძლება ყოფილიყო ამ შესაძლებლობათა გათვალისწინებით ოპტიმალური პოლიტიკა? ხო, აი ეს ძალიან საინტერესოა და მადლობა ბატონ დავით ამ კითხვისთვის. როდესაც რაღაცას ვაკრიტიკებთ და ჩვენ უნდა შევდგეთ იმ საზოგადოებად, რომ ყოველთვის არ ვთქვათ, რომ აი შავ-თეთრ ფერებში არ უნდა ვხედავდეთ ერთი სიტყვით ყველაფერს. არის რაღაცა კარგი, რაღაცა ცუდი, რაღაცა მისაღები და როდესაც რაღაცას ვაკრიტიკებთ, რაღაცა ჩვენი ხედვაც უნდა ვქონდეს. მარტო კრიტიკა რასაკვირველია არ არის ეს ვთქვათ პროდუქტიული. და მინდა ვთქვა, რომ მეც და ასევე სხვა ოპონენტებიც ყოველთვის ალტერნატივებს, ასე ვთქვათ, ვაჟღერებდით, თავაზობდით, რომ ნუ აი რა შეიძლება იყოს ამის ალტერნატივა. აი იგივე ხარჯებთან მიმართებაში, რომ პროგრამა გახდეს ხარჯთეფექტური, უფრო ეფექტური, ხომ? აი ჩვენ თავაზობდით და
სხვა ოპონენტების და რამდენიმე სამუშაო ჯგუფის შეხვედრაც ჰქონდა მათ შორის სამინისტროს ჯანდაცვის კომიტეტის მონაწილეობით და მე მაშინ სხვა შორის მეჩვენა რომ ჯანდაცვის კომიტეტიც ამას ვთქვათ მხარს უბამდა. ეს იყო რომ ჯანდაცვის სფეროში მომხდარი იყო კერძო საზღვაო კომპანიების შემოყვანა თუნდაც ამ პროგრამაში რათა უკეთ მომხდარი იყო ამ პროგრამის მართვა და ადმინისტრირება, იმიტომ რომ ყველა დონეზე დონეზე გულისხმობ მოსახლეობის ფენებზე, აი ეს ტექნიკური საკითხი, ეს შეიძლება ყოფილიყო სხვადასხვა დოზით, ეს შეიძლება ყოფილიყო მთლიანად გადაგეცა სამართალოდ, ეს შეიძლება ყოფილიყო რაღაც ბაზისური პაკეტი ყოფილიყო, თქვა სახელმწიფოს მიერ ყველასთვის და დაშენება მომხდარიყო შესაძლებლობების და მიხედვით, თქვა იგივე სოციალური დაუცველობის მთლიანად ყოფილიყო, თქვა იგივე ამ შუალედური რგოლისთვის ბაზისი და დაეშენებინა თვითონ, აი ამ შუალედურ რგოლს სხვათა შორის რა გამომრჩა. მე თქვა რომ ძალიან ცუდი რაც არის, რომ შეიძლება ჩვენ სახელმწიფო რაღაცა არ დაიმფინანსო, მაგრამ მე 1000 ლარზე მეტი მქონდეს და შეიძლება გამიჭირდეს, მაგრამ ვიყიდო რაღაცა დამატებითი სერვისი და აი აქ ზუსტად შეზღუდვაა კიდევ რომ ან მე დაგიფინანსებ სახელმწიფო ეუბნება შეზღუდულად, ან საერთოდ ჩამეხსენე და მთლიანად ვიყიდე შენ თვითონ დაძღო რა მაშინ როდესაც რატომ ხო შეიძლება მოქმედილი სხვადასხვა სქემებზე იყო საუბარი და ეგ იყო ტექნიკური უბრალოდ რომ როგორ უკეთესი იქნებოდა თქვა რა დონეზე ჩართულიყო, მაგრამ თვითონ ფაქტი რომ სადაზღვევო კომპანია უკეთესად გააკონტროლებს ხარჯებს, ხო, იმიტომ რომ რასაც სახელმწიფო ვერ ახერხებს, ხო, და ეს ობიექტურიც არის, ხა რაც არ უნდა ვიძახოთ რომ შეუძლებელია რომ სახელმწიფო ჩამოიკიდა თავის თავზე და ჯანდაცვის სამინისტრომ ძალიან ბევრი ფიქრობთ რომ სადაზღვევო კომპანიები რომ შემოსულიყვნენ? კი, სადაზღვევო კომპანიები შემოსულიყო. მეტ ადამიანს შეიძლება მეტჯერ გასწევდეთ. კი ბატონო, უფრო მეტი შეიძლება ყოფილიყო, სერვისის ხარისხი შეიძლება უკეთესი ყოფილიყო და მართვა და ადმინისტრირება რა თქმა უნდა უკეთესი იქნებოდა. მე ხომ ჩავაგდოთ. ამ პოლიტიკამაც აქამდე ტარდებოდა წარმოშვა, როგორც მე ვიცი, ერთი მოვლენა, რომ კლინიკები ბერავენ ხოლმე ხარჯებს. ისინი უთითებენ უფრო მეც საფასურს იმ მომსახურებისა, რომელიც მათ არ გაუწევიათ. რა წერენ, ანუ ერთ მომსახურებას უწევენ და მეორეს წერენ, რომ უფრო მეტი ფული მიუვიდეთ. ამის კონტროლს შეძლებდა კერძო. ამის კონტროლს აი ზუსტად ძალიან კარგი გადასვლა გააკეთეთ, ზუსტად ამის კონტროლს უკეთეთ შეძლებდა, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ეხა ერთადერთი სახელმწიფო ვერ იცვლის ამის კონტროლს. არა, სახელმწიფო ვერ აკეთებს ამის ფაქტია რომ ხედავთ ვერ აკეთებს, იმიტომ რომ თუნდაც იგივე სტატისტიკა ხა ჩვენ არ შევხედავთ სტატისტიკას, რაც თქვა ხელშესახების სტატისტიკაა, რომ ნუ ახლა შეუძლებელია რომ წლიდან წლამდე 14-დან 14, 15, 16 წელს იგივე ურგენტული გადაუდებელი შემთხვევები, ხო, რომ სახელმწიფო 100% დაფინანსებდა, რომ იყოს 500 და 600%-ით გაზრდილი, ხო? ანუ არ შეიძლება რომ ერთ წელიწად სიტყვაზე ქვეყანაში იყოს 10000 აპენდიციტის მწვავე აპენდიციტის შემთხვევა და მეორე წელს იყოს 50000, ხო? მარტივენაზე ვხსნი, რომ ხო, ანუ გასაგებია რომ აურგენტულებს იგივე ვთქვათ კლინიკა წერს სხვა იმას რომ მიიღოს ვთქვათ მეტი მოწველოს ასე ვთქვათ სახელმწიფო, ხო? ასეთ შემთხვევები არის რა თქმა უნდა. ის ასევე არის შემთხვევები, როდესაც ვთქვათ ადამიანს ესაჭიროება კონკრეტულ ნოზოლოგიას, ხო, ეს დაავადებაზე ესაჭიროება ვთქვათ 2 გამოკვლევა და სპეციალურად უნიშნავს 5 და 10 გამოკვლევას, იმიტომ რომ აიღოს 10 გამოკვლევის, ხო? და ასე შემდეგ. ეს არის ამას სახელმწიფო ვერ ახერხებს, იმიტომ რომ 100,000-ობით кейსის შემთხვევების გადაკონტროლება, ხო, ერთი სამინისტროსთვის, რაც არ უნდა გაბერილი ქონდეს შტატები და იქ კიდევ ერთი დეპარტამენტი, რომელიც ამას კურირებს, ხო, შეუძლებელია უბრალოდ. სადაზღვევო კომპანიები ხო იყვნენ შემოსული. სადაზღვევო კომპანიები თავის დროზე იყვნენ, ეს რეგიონულად იყო გადანაწილებული. იქ კიდევ სხვა პრობლემა იყო, უბრალოდ იგივე სადაზღვევო კომპანიებს ძალიან ბევრი არარელევანტური რაღაც, ასე ვთქვათ, ბოდიში და შეტენეს, რომ იქ კლინიკა აშენა, ანუ იქ სხვა პრობლემები იყო კიდევ, ასევე პრობლემები იყო და ვთქვათ, იგივე მოსახლეობაშიც ახლა მესმის არაპოპულარული თემაა, რომ აი ეს კერძო სადაზღვევო როგორც ესმით, ნუ იმიტომ რომ ვთქვათ, იყო ძალიან დიდი არამოტივირებული უარების რაოდენობა და პრობლემები, რომელსაც ახლა ჩვენც შეიძლება შევხვედრივართ სადაზღვევო კომპანიებთან. მაგრამ მართვის მხრივ სადაზღვევო კომპანიები იდეალურები იქნებოდნენ, ჩემის აზრით და ასევე მარტო მე არ ვფიქრობ, ასე სხვა სპეციალისტებიც ფიქრობენ დარგის, რომ ამ პროგრამის სამართავად. აი ეს ერთი ვთქვათ შეთავაზება და ამ თემაზე სხვათა შორის იანვარში იყო პარლამენტში შეხვედრა, სამუშაო ჯგუფიც შეიქმნა, უნდა გვემუშავა ამ საკითხზე, სამინისტროს ჩართული იყო, მაგრამ ერთადერთი შეხვედრა შედგა და 9 დღეში ზუსტად ამ შეხვედრიდან მინისტრმა გამოაცხო ბრძანება 9 თებერვალი იყო თუ არ ვცდები, რომ არა ეს ჩაიხსნება ვთქვათ ექიმების მომადლიერება არჩია. არ ვიცი, ვერ გეტყვით ბატონი მინისტრის ლოგიკას, ნამდვილად ვერ გეტყვით, თუმცა ფაქტი იყო, რომ აი ამ ჯგუფს უნდა ზუსტად იმ კითხვებზე რაც თქვენ დასვით, როგორ ჩაერთვებოდა, რა
არანაირად როგორ ეს უნდა ემუშაო და სამინისტრო ჯერჯერობით რისკის გადანაწილება მოხდებოდა, ხო? ამიტომ ეხლა რა რისკიც არის, რა ზარალიც არის, ყველაფერს სახელმწიფო ნახავს. რაზეც დღეს ვილაპარაკეთ, მე ვუყურდები ისევ აი ამ ეგრეთ წოდებული შუა ჯგუფის, ხო? 1000 ლარის ოდნავ ზევით და 1000 ლარის ქვევით არასტაბილური შემოსავლის მქონე ჯგუფის ბეთს ჯანდაცვაში. კაცრავად გამომფრინდა კითხვა. ხო, არა, აი იგივე სადაზღვევოების დაშენების პრინციპი რო ყოფილიყო, შენარჩუნებული, ხო? გარკვეული ჯგუფების იქნებოდა ძალიან კარგი, იმიტომ რომ თუ მე სახელმწიფო არ მიფინანსებს, ან ცოტათი მიფინანსებს, წავალ სადაზღვევოსგან შევისყიდი, ხო, იმ რა სერვისს, ხო? სიტყვაზე თუ არ მიფინანსებს შენ სახელმწიფო 500 ლარამდე რაღაც ამბულატორიულ სერვისს ან 1000 ლარამდე, წავალ და ამ სერვისს თქვა სადაზღვევოსგან შევიცენ, ხო? რომ მაინც უფრო, ასე ვთქვათ, მოგებული გამოვალ და ჩემთვის უფრო მისაღები იქნება. ანუ აი ეს ამის შეზღუდვა კიდევ ვფიქრობ რომ აი არასტორია. კიდევ ერთს ვიტყვი აი თქვენთვით რომ კიდევ რა უნდა გაკეთდეს ამასთან დაკავშირებით. ორი წუთი გრჩება, ნაშე გახსენებთ. კი, და მაშინ მოკლედ ვიტყვი ერთადერთი არის კიდევ ის და რასაც ხშირად ვიმეორებ რომ არ უნდა იყოს იგივე სახელმწიფო მხოლოდ ამ ერთ პროგრამაზე ჩაციკლული, მხოლოდ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა არ არის ჯანდაცვა, ხო? თუ არ მოხდა თანმხლები, ხო, მიმართულებების განვითარება, როგორც პირველადი ჯანდაცვა მაგალითად. არავინ არ ფიქრობს პირველად ჯანდაცვაზე მიშვებულია, იმიტომ რომ პირველად ჯანდაცვა შენ თუ არ განავითარე, ყოველთვის გაგექცევა ხარჯი, ყოველთვის დაგვიანებით მოგივა ავადმყოფი, ყოველთვის გაქრონიკულებული მოგივა, ყოველთვის მაღალ დანახარჯიან სერვისზე მოგივა. გექნება კარგი პირველადი ჯანდაცვა, ხარისხით აიწევს, გამოვლინდება ადრეულ სტადიაზე, ნაკლები დაიხარჯება, ადამიანი უფრო გამოჯანმრთელდება, ან იგივე პრევენციაზე, ხომ? ანუ აი ეს დარგები საგანმანათლებლო საკითხია, არა? არა, პირველადი ჯანდაცვა არის, პირველადი ჯანდაცვა ეს არის იგივე ეგრეთ წოდებული პოლიკლინიკები, სოფლის ექიმები და ასე შემდეგ, რომ ადრეულ ეტაპზე მოხდეს განსაკუთრებით ადამიანს ხო და გაუჩინო ეგ შეგნება, რომ ადრეულ ეტაპზე ფიქრობს განათლების ჯოს გაიგოს წინასწარ. რა თქმა უნდა, აქ დიდი საგანმანათლებლო მუშაობაც არის ჩასწავლებელი. ხო, პირველად ჯანდაცვასთან ერთად აუცილებელია ექიმის კვალიფიკაციაზე ზრუნვა, დიპლომის შემდგომი განათლება. იგივე ხა აუდიტის დასკვნას რომ გადახედოთ, იქ ნახავთ, რომ ამბულატორიების მაგალითად 26% შემთხვევაში, ხო, ვინც მუშაობენ ექიმები, არანაირი გადამზადება არასდროს არ გაუვლიათ ინსტიტუტის დამთავრების შემდეგ. ნუ ხთამეთ ვიღაცა 80-იან წლებში დაამთავრა, ვიღაცა 90-იან წლებში და არანაირი არც ტრენინგი გაუვლია, არც გადამზადება არც შეიძლება იგივე რაღაცა კონსპექტით ხელმძღვანელობს, რომელიც ვთქვათ მას ასწავლის 80-იან წლებში. ნუ ცოტა ვუტრირებ, მაგრამ ნუ დაახლოებით ესეთი მდგომარეობაა, ხო? ამიტომ შენ თუ არ იზრუნე დარგის მთლიანად კომპლექსურ განვითარებაზე, არ განვითარებ მესმის რომ ეს დროსთან არის დაკავშირებული და ყველა მთავრობა ცდილობს რომ მოკლევადიან რაღაც ეფექტებზე. მაგრამ იგივე ამ პირველ ჯანდაცვას დროს 3 წლის წინ ვსაუბრობდით, მაშინ რომ დაწყებულიყო ეს, იგივე ექიმების განათლებაზე, იგივე საზოგადოების ცნობიერების ამაღლებაზე 3 წლის წინ რომ დაწყებულიყო ეს, დღეს ხო უკვე შედეგი გვექნებოდა. შესაბამისად დავიწყებთ დღეს გვექნება 3 და 4 და 5 წლის მერე, მაგრამ დასაწყებია, ხო? ამიტომ სანამ აი ეს კომპლექსური ხედვა არ იქნება რომ განვითარდეს აი ეს ყველა მომიჯნავე დარგი და არ ვიყოთ არ იქნებიან ჩაციკლულები რომ ამ პროგრამაში ხა მე შევზღუდავ ხელოვნურად ხარჯებს რომ წლის ბოლომდე დავალიანების გარეშე მივიდე, ხომ ამ შემთხვევაში ყოველთვის გადახარჯვა გვექნება პროგრამებში, ყოველთვის გვექნება ხარისხის პრობლემა. კარგით. დიდი მადლობა, პიკის საათი ამით სრულდება ჩვენი სტუმარი იყო სერგო ჩიხლაძე, ჯანდაცვის პოლიტიკისა და მართვის სპეციალისტი, მედიცინის დოქტორი. მადლობა მსმენელებს, თინა ასამბაძე ხმის რეჟისორი, ნინო რამიშვილი პროდიუსერი, დავით პაიჭაძე წამყვანი. ნახვამდის კარგად ბრძანდებოდით. საღამოს პიკის საათი, საინფორმაციო ანალიტიკური პროგრამა. დავით პაიჭაძესთან ერთად.